წარმოუდგენელია ცხოვრება რეგიონში, ქალაქში, სადაც მუდმივად გაქვს დეფიციტი და დანაკლისი კულტურის. ამას მოსდევს ძალიან ბევრი ისეთი უკუ პროცესები. ქალაქიდან გადინება, ნაკლები მოტივაცია, ნაკლები ცოდნა, ნაკლები განათლება. კულტურა ისეთ რაღაცაა, რომელიც უნდა მართოს ადგილობრივმა ადამიანებმა და თავისუფლება უნდა ქონდეს რა, შედარებით უფრო კარგაწავა პროცესები, უფრო საინტერესოც იქნება, ხალხიც უფრო მეტად გამოცოცხლება. და ახლა ამ შემთხვევაში, როგორც არის თქვა, რომ ყველაფერი ცენტრალიზებული, მიუხედავად იმისა, რომ თვითმმართველობები გქვია, ეს აფერხებს ბუნებრივია განვითარების პროცესს. ესეთი კულტურული ღონისძიება ძალიან აკლია სოფელს. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივობები ბავშვებისთვის. შესაძლოა ამან ბავშვი ძალიან დიდი გარდატეხა მოახდინოს. მგონია, რომ ეს არის რაღაცა კულტურის გაღვიძების მომენტი, იმიტომ რომ სოციალური სივრცეები ყველა რეგიონს აკლია და განსაკუთრებით სოფლებს და პატარა ქალაქებს. გამარჯობა. გამარჯობა. ხედავთ, ისევ შევდით? ისევ. იქნებ შემდეგში შემთხვევას აღარ ვენდოთ. შემთხვევა სანდო. იცით, ცოტა შორიდან რომ დავიწყო, როგორ დაიწყო ამბავი, მაინც იყო ქსელის ახალგაზრდა წარმომადგენლებს შორის რაღაც კავშირები, ზოგი ერთმანეთს ვიცნობდით, ან შორიდან ვიცნობდით და ერთმანეთის საქმეებზე გაგონილი ჰქონდა ამბები. შემდეგ უკვე ინდიგოს დახმარებით, ინდიგო ჩვენი მხარდამჭერი იყო და გვეხმარებოდა და რაღაცა ინდიგო აღმოჩნდა ეს დამაკავშირებელი ხიდი ჩვენ შორის, რომ ჩვენ ყოველას თავი მოგვეკრა და გავგვეცნო ერთმანეთი. და ამის შემდეგ დაიბადა ეს იდეაც, რომ რატომაც არა იქნებ შევქმნათ ჩვენ ესეთი კავშირი, იმიტომ რომ უამრავი საერთო გვაქვს თვითონ ჩვენგანს, სხვადასხვა რეგიონებში ვართ, სადაც სხვადასხვა ადამიანები ცხოვრობენ, განსხვავებულია დამოკიდებულებები და რა თქმა უნდა ჩვენი საკეთებელი ფორმების განსხვავდება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილში ალბათ ყველას კარგად გვესმის ერთმანეთი და ალბათ აი ამისი უგულებარი ქსელი შეკრული, რომ ყველა ჩვენ რეგიონში ვართ და ყველა ვცდილობთ, რომ ყოფიერება ოდნავ უკეთესი გავხადოთ, ვიდრე არის. ქსელი არის ამ ხუთი ქალაქის ერთობა, რაც მიზნად ისახავს ამ ქალაქებში კინო კულტურის დაბრუნებას. ეს ქალაქებია ამბროლაური, ბონისი, კასპი, გორი და თეთრი წყარო. თუმცა ვფიქრობთ, რომ შემდგომში უფრო მეტი ვიქნებით. რამდენი გამიკრია აფიშა, იმ სახელზე გამეკრა, ეთქო რომ ისევე კინოდ გადაკეთებული იყოს ჩვენი შენობა, მე კი აღარ იმუშავებ არა. მე ხო იმუშავებს. ერთი დღის წინ ამბროლაურში დავიწყეთ უკვე აფიშების გამოკრა 14 ნოემბრის ჩვენებასთან დაკავშირებით და ემოციურია პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს შენობა ამ თვითას მუნიციპალიტეტის საკუთრება აღარ არის და ალბათ 15 წელია საერთოდ ღონისძიებაც არ ჩატარებულა. დავარქვით ამ შემთხვევაში ვერსიები ჰქონდა, მაგრამ ხუთი კინოეკრანი ჩვენებების ციკლს, ხუთივე გან, ხუთივე სივრცეში წლების განმავლობაში არაფერი არ იმართება, რის გამოც შემდეგ გავერთიანდით, რომ ჩვენ რეგიონში და საბოლოოდ ჩვენ ქვეყანაში კულტურაზე ხელმისაწვდომობა ცოტა უკეთესი იყოს, ვიდრე არის განსაკუთრებით რეგიონში. არაფორმალურ განათლებაზე ხელმისაწვდომობა მეტი იყოს, გართობაზე ხელმისაწვდომობაც მეტი იყოს, ოღონდ ისევ და ისევ კულტურულ გარემოში. ხალა ოთხმოციანი წლების მერე კლუბს კინოფილმებისა და თეატრალური წარმოდგენების ჩვენების მხრივ არ უმუშავია. დღეს გვაქვს კინოჩვენება და ეს დიდი მოვლენაა სოფლისთვის და მომავალში მივესალმებით, თუ ამას მიეცემა პერიოდული ხასიათი მაინც.
ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა კინოები, კინოების გადაღება. მომწონდა, როცა კარგ სურათს ვიღებდი, თუნდაც ფილმს ან რამე მსგავს. ბევრი მსგავსი მცდელობა მქონდა ჩემს მეგობრებთან ერთად. Да, როცა გავიგე რომ ართაუში მსგავსი პროექტი იწყებოდა, ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა რომ ჩართულიყავი და ჩემი წვლილი შემეტანა მსგავსი საქმიანობის განვითარებაში. ამ ჯგუფის წევრებს ვეხმარებ სხვადასხვა საქმიანობებში, ასევე ვიღებ ჩემი ფოტოაპარატით. გორის რაიონში დიდი ხანია რაც კინოთეატრი არ ყოფილა და ყველა თავის ბავშვობას რომ გადახედავს, მიხვდება რომ რა უფრო ასე ვთქვათ, ლაღი შეიძლება და ყოფილიყო რომ მეგობრებთან ერთად კინოთეატრში რომ წახვალ. მუნიციპალურ კინოთეატრებს არსებობა ხელს უწყობს იმას, რომ ნაკლები სოციალური სივრცე არსებობს ქვეყანაში, ნაკლებად ხდება იდეების გაცვლა და ეს აფერხებს დემოკრატიული პროცესების განვითარებას. ჩვენი გაერთიანება ქსელი აქარაპირებს შეჩერებას. მთავარი არის ის, რომ რაც შეიძლება გაიზარდოს ქსელის წევრების რაოდენობა. გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტი მიტოვებული შენობა გავაცოცხლოთ და ფუნქციურად დავტვირთოთ, იმიტომ რომ როგორც მაქვს ინფორმაცია, საკმაოდ ბევრი კულტურის სახლების რეაბილიტაცია იგეგმება, თუმცა მათი ფუნქცია ზუსტად არ არის განსაზღვრული, არ არსებობს ასე ვთქვათ გეგმა კონკრეტული რა უნდა იყოს ამ შენობებში, გარდა იმისა, რომ ეს იქნება რაღაც ახალგაზრდული სივრცეები, მგონია, რომ აუცილებელია იმის გათვალისწინებაც, რომ კინო აბსოლუტურად ყველა რეგიონში უნდა იყოს ხელმისაწვდომი თითოეული მაყურებლისთვის.